მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ეკონომიკური დაიჯესტი, მე ვეფხია გიორგაძე ვარ ამ გადაცემის წამყვანი. დღევანდელ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები გახლავთ ირაკლი თევდორაძე, ეკონომიკისა და სამართლის საერთაშორისო საბჭოს თავმჯდომარე, ევრაზიური ბიზნეს ალიანსის წარმომადგენელი საქართველოში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა ზრდით მოგზაურობისათვის. მეორე სტუმარი გახლავთ ბატონო ლევან ზაალიშვილი, ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი, ასევე მოგესალმებით ბატონო ლევან. და მესამე სტუმარი გახლავთ ბატონო ნიკა შენგელია, ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი, ასევე მოგესალმებით ბატონო ნიკოლოს, მადლობას გიხდით მოგზაურობისათვის. სანამ ძირითადად სტუმრებთან გადავალ შეკითხვით, მანამდე მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ. პირველი თემა, ცოტა კარგი თემით დავიწყოთ, ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ანუ პირველი კვარტალის ინფორმაცია გამოვიდა და გამოცეს. საქართველოში გადახდის უნარიანი ტურისტთა რაოდენობა გაიზარდა, რაც დადებითი არის, მეტი თანხა დატოვეს საქართველოში. საქართველოში მე ძალიან მოკლე სტატისტიკურ მონაცემებს გაგაცნობ და შემდეგ დავუბრუნდები ჩემ სტუმრებს. 2019 წლის პირველ კვარტალში საერთაშორისო ვიზიტორების ვიზიტები 1.1%-ით არის გაზრდილი, რაც 1.3 მილიარდი ტურისტი შეადგენდა. ხოლო ტურისტების ვიზიტების რაოდენობა 5.1%-ით არის გაზრდილი, რამაც 882.120.000 ადამიანი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, იანვარ-მარტის პერიოდთან შედარებით, 42.590 ადამიანით ტურისტით არის გაზრდილი. რაც შეეხება 2019 წლის პირველ ასევე სამი თვის მონაცემებს, საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტორთა რაოდენობა ასევე 2.2%-ით არის გაზრდილი, რამაც 1.6 მილიონი ადამიანი შეადგინა. რაც მთავარი ეკონომიკას რა შედეგი დაადგა, რა მივიღეთ ამით? მივიღეთ ის, რომ წინა წელთან შედარებით 15 მილიონით არის გაზრდილი, მილიონი დოლარით არის გაზრდილი შემოდინება დოლარის, რამაც 4.8% შეადგინა წინა წელთან შედარებით. ოღონდ აქ პირველი იანვარ-თებერვალის მონაცემებზია საუბარი და 324 მილიონი დოლარი შეადგინა. რაც შეეხება ბიუჯეტში წილობრივ მონაწილეობას ტურიზმის, დარგის, ეს არის 2018 წლის მონაცემი, 7.6%, რა წინა წლებთან შედარებით 21.5%-ით არის გაზრდილი. ბატონო, და ეხა გადავარ ჩემ სტუმრებთან კითხვით. პირველი კითხვით ბატონ ირაკლისთან. ბატონო ირაკლი, რა ეკონომიკური ეფექტი აქვს ტურიზმის განვითარებას, ტურისტთა რაოდენობის ზრდას? უწყობს თუ არა ხელს ეს დარგი მონათესავე, ანუ კლასტერული დარგების განვითარებას? ხო, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდ მადლობას გეტყვით მოწვევისთვის, მოესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ფაქტი ის, რომ იზრდება ტურისტთა ნაკადი საქართველოში, არის სასიხარულო. ამავდროულად აქვე ძალიან კარგი იქნება თუ სახელმწიფო შეეცდება წარმოებით ეკონომიკა გაზარდოს, რაც ასევე გაზარდოს იმ ოპერატორთა რიცხვი, ქართულ ოპერატორთა რიცხვი ბაზარზე, რათა ამ თანხების აკუმულირება მოხდეს ქართულ ეკონომიკაში და არ გადინდეს თანხები ქვეყნის გარეთ. ასევე ძალიან კარგი იქნება თუ ქვეყანა შეეცდება ამ ტურის გაუმასპინძლეს ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქტებით, არა ირანიდან და თურქეთიდან იმპორტირებული პროდუქტებით. და რაც ყველაზე მეტად მთავარია, ჩვენ ნელ-ნელა უნდა გადავიდეთ უკვე ხარისხის სამაღლებაზე, ასევე სერვისების დარგში, იმიტომ რომ ხშირად ტურისტები მოიხსენებენ საქართველოს, როგორც ესე ვთქვათ, განვითარებადი ქვეყნის ტურიზმს და ისინი იხიბლებოდნენ აი ჩვენი ესე ვთქვათ ხელუხლებელი ბუნებით, იმ ბუნებრივი ესე ვთქვათ სილამაზით, რაც თვითონ ჩვენო სახელმწიფო მოგცა. ნელ-ნელა სახელმწიფოს მხრიდანაც არის გოდერძის ესე ვთქვათ კურორტი მზადდება სეზონისთვის, იქ იდება პირდაპირ ინვესტიციები. თუ სხვა რეგიონებშიც მოხდება დივერსიფიკაცია და ნელ-ნელა მიემება ამ სოფლის მეურნეობა, სასოფლო სამეურნეო პროდუქციის და ესე ვთქვათ კულტივაცია მათი, იქნება ბევრად უკეთესი, ვიდრე ჩვენ დღეს ამაზე ვსაუბრობთ. მადლობა ბატონო ირაკლი. ანუ დღადი განვითარება ამ მიმართულებით გაგრძელდება. ანალოგიური შეკითხვით გადავდივართ ბატონ ლევანთან. ბატონ ლევან, ეს ტურიზმის განვითარება, ტურისტული მიმართულება უწყობს თუ არა ხელს კლასტერულ განვითარებას, ანუ სხვა, ანუ ეკონომიკურ განვითარებას რა შედეგს? მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის ბატონო ვეფხია. უნდა აღნიშნოთ, რომ სასიამოვნო ინფორმაცია მოვისმინეთ ეხა და კარგია, რომ ტურიზმის
ატება გვაქვს და ეს თავისთავად ხდება იწვევს ეკონომიკის ზრდას. აგრეთვე იმ მონათესავე დარგების განვითარებას, როგორც აღნიშნავთ, ეს არის სოფლის მეურნეობა, მომსახურების სფერო, ინფრასტრუქტურის განვითარება. იცით თქვენ, რომ 2019 წელს ბიუჯეტში ჩადებულია ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტის შესრულება და გამოცხადებულია ძალიან ბევრი ტენდერი, რომელიც პირდაპირ უწყობს ხელს ტურიზმის სფეროს განვითარებას და ისეთ ადგილებში მისვლას ჩვენი უცხოელი სტუმრების, რომ სადაც აქამდე ხელი არ მიუწვდებოდათ, ანუ არ იყო შესაბამისი ინფრასტრუქტურა და არ იყო განვითარებული ის ადგილები, არ ელექტროფიცირებული, არ გაზიფიცირებული, ანუ თან გზა არ იყო. დღეს ის ადგილები ხელმისაწვდომი იქნება და ეს კიდე უფრო ხელშეუწყობს როგორც ტურიზმის, ისე ადგილობრივი წარმოების განვითარებას. საუბარია სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე, კარგად აღნიშნეს ეგან და კიდევ საუბარია აუცილებლად უნდა აღნიშნოს ის, რომ მომსახურეობის სფეროს უნდა გავაუმჯობესოთ და მომსახურეობის სფეროს უნდა მივხედოთ. იგივე სასტუმროების ბიზნესი რომ მოავიღოთ, იგივე გიდების გადამზადება, ოპერატორების რაც შეიძლება მეტი ქართული ტუროპერატორის მოზიდვა და მეტი ქართული ტუროპერატორის მომზადება, რომ ხელშეწყობა, რომ ისინი მუშაობდნენ ბაზარზე და არა უცხოური ტუროპერატორები. ეხლა როგორც მოგეხსენებათ, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ სტატისტიკურად უცხოური ტუროპერატორების წილი ტურისტების მოზიდვაში გაცილებით უფრო მეტია ვიდრე ქართული ტუროპერატორების წილი ქართველების. ამ ეს იმას მოწმობს, რომ ანუ დიდი თანხები ტურიზმიდან გაედინება სამწუხაროდ უცხოეთში, ილექება შემოსავალს, ვერ ღებულობს საქართველოს სახელმწიფო, უფრო მეტად ღებულობენ უცხოური ქვეყნები შამქედან შემოსავალს და ამ თვალსაზრისით სახელმწიფოს, საქართველოს მთავრობას და ბევრი ძალისხმევა და ბევრი სამუშაოები იქნება ჩასატარებელი არა მარტო წელს, არამედ შემდეგ წლებშიც. განსაკუთრებით უნდა აღნიშნო ისიც, რომ ძალიან კარგი ტენდენცია დაიწყო საქართველოს მთავრობამ და მოხარული ვიქნები თუ ეს გაგრძელდება. მაგალითად 2023 წელს მსოფლიო ჩემპიონატია დაგეგმილი ბაკურიაში, კიდევ ბევრი ღონისძიებებია, ანუ ეს კიდევ უფრო ხელს შეუწყობს ქვეყნის პოპულარიზაციას და ქვეყანაში მეტი ტურისტის შემოდინებას. რაც შეეხება მომიჯნავე დარგებს, აი აქ გვაქვს კიდევ ძალიან ცუდი მდგომარეობა. იგივე სოფლის მეურნეობის დარგში, სადაც ძირითადად ზამთარია თუ ზაფხულია, მაინც ჭარბობს შემოსული იმპორტირებული პროდუქტი. და სამწუხაროდ ჩვენ და უცხოელ ჩვენ ტურისტს, რაც ჩვენი სავიზიტო ბარათი უნდა იყოს ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქტებით, მისი გამასპინძლება გვიხდება უცხოური სოფლის მეურნეობის პროდუქტებით გამასპინძლება. აი ამ და ამ კუთხით ძალიან ბევრი სამუშაო აქვს სამინისტროს, სოფლის მეურნეობის სამინისტროს. განსაკუთრებით ალბათ ჩემი აზრით ფერმერული მეურნეობების ხელშეწყობა უნდა მოხდეს, მათი დაფინანსება უნდა მოხდეს, მეტი გრანტი უნდა გამოიყოს, მეტი მიწა უნდა მოიხნას და განსაკუთრებით უნდა მოხდეს ახლა თანამედროვე ტექნოლოგიებით წარმკულტივაცია და მოსავლის მოყანა. ესე იგი, დაახლოებით 20-30 წლის უკან ისრაელში ანალოგიური მდგომარეობა იყო, მაგრამ ისე დონეზეა დღეს განვითარებული. ისრაელის მაგალითს მოვიყვანე, იმიტომ რომ ძალიან კარგად აქვს სოფლის მეურნეობა განვითარებული და ისე დონეზე აქვს, რომ იმპორტი კი არა, აქეთ-აქეთ აწარმოებენ თავისი პროდუქციის ექსპორტს მეზობელ ქვეყნებში. აი ეს მინდოდა მეთქვა. ბატონო ნიკოლას, ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ტურისტების ვიზიტის მთავარი მიზანი გახლავთ გართობა, დასვენება, რეკრეაცია. როგორ ფიქრობთ, ჩვენს ქვეყანას აქვს თუ არა სხვა მიმართულებით განვითარების პოტენციალი, თუნდაც სამედიცინო, ბიზნეს პროფესიული საქმიანობის მიმართულებით, რელიგიას მომლოცველობის კუთხით და ასე შემდეგ. ანუ სხვა მიმართულებით თუ აქვს პოტენციალი საქართველოს? მივესალმები აყურებლებს, როგორც სამებით რომ ვიქნა პირველში თქვენსაც მოგონა. რა თქმა უნდა, შეიძლება აქ იყოს ტურიზმის განვითარების ისეთი სფეროები, რომლებიც უცხოეთში უფრო კარგად, აი სადაც სათავგადასავლო ტურიზმი ესეთი რო ვთქვა და უშუალოდ არის მონადირეები და ყავთ, ნუ ესეთი არის ეს გართობის მაინც სფეროს მიეკუთვნება.
და ამ კუთხით შეიძლება იფიქროს ქვეყანაი ნაგრძალებში შეიძლება ასეთი რაღაცების მოწყობა, ანუ იქ პატარა ეკოლოგიური კოხები, იქ შესაძაც დავუშვათ ეს უმჯობესია, სადაც ზღვასთან ახლოს მოეწყოს, ვინაიდან ჩვენ კარგად ვიცით ტურისტი და ტურისტები თამოყრილი არიან თბილისში, ღვინის გზას ოჯახთან ამ მიმართულებით მიდიან და მეორე ნაწილი თამოყრილია შავი ზღვის სანაპიროზე. ამ დროდესაც იგი უამიდობის პერიოდია, ძალიან ხშირად არის თუ ჩავეძიებით, თუ ტურისტი ხდება გადაადგილება სახლში, შემდეგ თუ 2-3 დღე იქნება უკვე მათთვის ხარჯია, იქ არაფერი საინტერესო არ ხდება. აი დაახლოებით მოშორები 10 კილომეტრში იმერეთის ზონა რო აღვნიშნოთ ამ კუთხით, საინტერესო იქნება ეს ასეთი დაყოფა ტურისტულ რეგიონებად ქვეყნის, რომ აი იქ მოეწყო სადღაც ნაკრძალებში ან ლამაზი ტყეებისე გაშენდეს ეს კოხები, სადაც ადამიანს შეიძლება ითევზებს იქ დინარ ზანხილულად მოუშენებენ, რომ წვიმისფერი თავი შეაფაროს. ასევე შეიძლება იქ ნაჩვენები იყოს და უშად შენობა აშენებული, სადაც როგორ იწვება ღვინო, თუ ისეთი სეზონია, რომ ყურძენი არ მოიპოვება და მაშინ მინი ქარხანა, რომელიც ვერ აჩვენებენ ამას, მაშინ ფილმის სახით შეიძლება ეს აინტერესებდა ეს იქ გაუმასპინძლებიან. ამ კუთხით შეიძლება ასეთი რაღაც ნათელი ადგილები დაიგეგმოს, რომელიც უფრო მეტად მიიზიდავს დიდ შემოსავალს გააკეთებს. და რა თქმა უნდა ესეთი სფერო, სწორად აღნიშნა ბატონ ლევანო, რომ ასევე იწვევს ესეთი მომსახურების განვითარებას, როგორც სასტუმრო ბიზნესი და სარესტორნო და ესეთი სამომსახურო ბიზნესები. და ამ კუთხითაც უნდა იყოს და შესაძლოა აი ეს რაც მოთქვი, ეს მაგალითად შეესაბამება აი ასეთ სასტუმროს ბიზნესს, რომ იქაც დასასვენებელში კემპინგებში რაც როგორც მოიხსენიმა, შეიძლება ასეთი სფეროთ განვითარება მოყვეს. მე ძირითადად მაქსიმალურად ვფიქრობ ამ კუთხით. რაც შეეხება რელიგიურს, რა თქმა უნდა, არის ესეთი ნიშნებიც საქართველოს არის ადგილები, სადაც ადამიანები ლოცულობენ, ზოგი უშვილობის გამო, ზოგი რაღაც დაავადებების იკუნებიან სერიოზული ლოცვები და ძალიან მცირე, მაგრამ არის, რომ ჩამოდიან მომლოცველები და ამას უფრო მეტი პოპულარიზაცია ჭირდება ჩემის აზრით, აი მონასტრებს, აი ესეთ ადგილებს და აქაც შეიძლება, რა თქმა უნდა, ახლა დიდი ნაწილი აქ არ მოვა, მაგრამ მიყოს ის სექტორი, რაც დავშვათ შეიძლება ამ კუთხით მოიძიოს და ჩამოვიდეს, ესეც იყოს განვითარებული. ძირითადად ამ ორ რამეს ფიქრობდი, ხა რაც შეეხება ხა ექსტრემალურ ტურისტულს, შედის სადაც მთიდანეშვებიან მდინარეებზე ნავები და ზოგი ტრაგულად. ხო, ნუ ახლა ეს უკვე ეს ძალიან ესეთი ინდივიდუალურია და ამ კუთხით აი ეს შეზღუდვები მეგონი საქართველოში ამ კუთხით არ არის. სო ისედაც ეს ხალხი ჩამოდის და დადიან მთებში და რა ვიცი ლაშქრობენ მთებს. ყველა შემთხვევაში შეიძლება კიდე რაც ვისაუბრეთ იმ კუთხით ლაგოდეხისკენ, იმერეთისკენ, აი თვითონ აი ესეთი რაღაც პატარ-პატარა ნაგრძალები და ხელოვნად მოაწყო დავუშვათ 5-6 ჰექტარი ტერიტორიები, სადაც უამიდობის პერიოდში ბათუმის აი შავი დინარის და ტურისტული ოპერატორები დატვირთვენ ამ ხალხს დავუშვათ გამოსეინებით 100 კილომეტრია რაღაც 1 საათის ზარი საათნახევს, რომ საინტერესო გახდეს მთელი დღე გაატაროს ასეთ გალებაში, მერე ისევ დაბრუნდეს საღამოს ან დარჩეს ან დაბრუნდეს საღამოს ისევ დისლოკაციის ადგილს. მადლობა ბატონო ნიკოლას. ბატონო ირაკლი, სამეკითხთან გადმოვა, როგორ ფიქრობთ ტურიზმის განვითარების მიმართულებით სახელმწიფო პოლიტიკა, ნაბიჯები, რამდენად გრადის სწორია და რამდენად კერძო საკუთრეობის კუთხით, კერძო ჩართვის კუთხით მიდის ეს ყველაფერი? აქ უკვე პასუხს გაცემთ როგორც იურიდიულ და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიების და ბიზნეს ალიანსის წარმომადგენელი. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ბევრნაბიჯს დგამს თავისი პირდაპირ ინვესტიციებით უცხოური, რომელსაც იზდებს ტურისტული ინფრასტრუქტურის და ეს თქვათ დამხმარე ინფრასტრუქტურის განვითარებაში. ეს გზები იქნება, გაზიფიკაცია სწორად იყო ნახსენები, კეთილმოწყობა ადგილებს, იმიტომ რომ ველური ტურიზმი არ არის სახელმწიფოსთვის ესე თქვათ გრძელვადიანი პერსპექტივა, მაგრამ ჩემთვის პირადად გულდასაწყვეტია ის მომენტი, რომ ჯერჯერობით ტურიზმის სფეროში დიდი ესე თქვათ ნაღები მოგების გაქვს უცხოურ კომპანიებს. თუ კი ჩვენ საქართველოში რაიმე კარგი სასტუმრო იქნება, ეს 4 ვარსკვლავ ზემოთ, 5 ვარსკვლავი და ლუქს და ასე შემდგომ, ეს არის ყველა უცხოური ბრენდები. ძალიან კარგი იქნება სახელმწიფო თუ შეეცდება თუნდაც გადამზადების კუთხით, თუნდაც რაღაც ოდნავი პრივილეგიის კუთხით ქართველ მეწარმეებს დაუჭერს, ხო, აი საოჯახო სასტუმროების კუთხით, მცირე ქსელების
ჩვენ ერთ-ერთ სწორ კონფერენციის ფარგლებში ქონდა დავა საპენსიო ფონდის გამოყენებაც კი შესაძლებელი შეიძლება იყოს იმ თანხების ჩადება ტურიზმის სფეროში იგივე აქციების საშუალებით რომ თითოეული ადამიანი რომელიც იხდის საპენსიო ფონდში თანხას და ელოდება დავშოთ ბირჟებზე თამაში რომელიც მაღალი რისკის შემცველია იყოს ტურიზმის სფეროში ჩადებული რომელსაც ყოველთვის ექნება შემოსავალი იმიტომ რომ გამომდინარე კიდევ ჩვენ ტურისტული ქვეყანა ვართ აი თუ ამ კუთხით იქნება მეტი ნაბიჯები გადადგმული საქართველოს მთავრობის და ეკონომიკური გუნდის მხრიდან რომ ქართველი პროვაიდერები ქართველი ცირე მეწარმეები საშუალო მეწარმეები მათ იხეირონ ტურიზმის სფეროს განვითარებიდან იქნება ბევრად უკეთეს იმიტომ რომ ჩვენ დღეს კი ვამბობთ რომ ტურიზმის სფერო იზრდება მაგრამ ჩვენ უნდა შევხედოთ ტურიზმის სფეროდან შემოსული თანხების რამდენი პროცენტი რჩება საქართველოს ეკონომიკაში ჩემთვის მაგალითად საერთოდ არ არის სახარბეულო ზრდა ტურიზმის სფეროში, როდესაც დაუშვათ გაიტანს ამას კომპანია დუბაიდან, ირანიდან, ირლანდიიდან ან სხვა ქვეყნიდან, ხო, ის აკეთებს ჩემს ქვეყანაში თანხას. მარტო შემოსავლები მე რომ მას დაუბეგრავ, ეს არ არის ეკონომიკის განვითარება. თითოეული ძლიერი ეკონომიკური მოთამაშე ადგილობრივი უკვე შემდგომში შექმნის კონკურენტულარიან ტურიზმის სფეროს და კონკურენტულარიან ეკონომიკას. ჩვენ არ უნდა ვიყოთ ვალებზე დაყრდნობილი, უცხოურ ინვესტიციებს და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა მივცეთ საქართველოს მოსახლეობას შესაძლებლობა, რომ ისინი დასაქმდნენ თუნდაც პირდაპირ სფეროთი, ანუ სტუმართ მასპინძლობის მენეჯმენტს ეძახიან, ხო, სასტუმრო სფეროს და ასევე წარმოებლეთ, ხო? ძალიან კარგი არის, მაგალითად, ჩვენ ამერიკაში შევისწავლეთ ცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციების მაგალითი, როდესაც ტურისტულ რეგიონებში ფერმერები და ტურისტული კომპანიები სასტუმროებს აქვთ ესეთ სამგრიგის შეთანხმებები გაფორმებული, ისინი აწყდიან პირდაპირ სოფლის მეურნეობის პროდუქტებს. კი, აუცილებლად აწყობილი აქვს თავისი დისტრიბუცია და ესე ვთქვათ, შეკრული არის ბიზნესი და ერთობლივად ვითარდებიან. ჩვენთან როგორი მომენტია, ინვესტორი შემოდის და მას არ აინტერესებს ადგილობრივი ბაზის განვითარება. მას უკვე მოყავს თავისი მომწოდებელი, თავისი ესე ვთქვათ, მუშახელი, თავისი ტურისტი და საერთოდ არ არის დამოკიდებული დაუშვათ და არ ნიშნავს უცხოური ინვესტიციის შემოსავლში, რომ ქართველი მუშახელი დასაქმება, მაგრამ გარდა ესე ვთქვათ, შავი მუშახელისა, რომელიც არის დამლაგებელი, დაუშვათ ბელბოი, გამცილებელი და გიდები ახსენეთ, ძალიან კარგი ინიციატივაა. საგარეო საქმეთა სამინისტრომ გიდების ასოციაცია ჩამოაყალიბა, ესე ვთქვათ, და კარგად ლობირებს, კარგად აკეთებს დაგეგმარებას ივენთების, ისინი ესე ვთქვათ, ახლაც იყო ორი კვირის უკან ივენთი საგარეო საქმეთა სამინისტროში 5000 ელჩი თუ რაღაც ქვიოდა, ესე ვთქვათ, ქართული კულტურის ელჩი, ხო? გასაგებია, მაგრამ კიდევ ერთხელ გიდად დასაქმება არ არის ქვეყნის სიდუხჭირიდან გამოსვლის საშუალება. მათი ხელფასები ჩვენ რო ავიღოთ, მე რამოდენიმე მეგობარი ვიყავს ვინცა სფეროში არის და ერთი ტურიდან ნუ მაქსიმუმ 150-200 ლარი. ანუ რამდენი ტური უნდა გააკეთოს თვეში, რომ მან ოჯახი ესე ვთქვათ უზრუნველყოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ იმდენი საპარტნიორო ფონდი იქნება ეს თუ საპენსიო ფონდი თუ სხვა, თუ ეს თანხები ჩაიდება მდგრად და მოგების მომდან ბიზნესებში, კი, არამხოლოდ ქვეყნის ეკონომიკა იქნება გამართული, არამედ უკვე ჩვენ თითოეული მოქალაქე ვიგზავნ მომავლის პერსპექტივას და მეტი ეს თქვა სიხარულით შეეგებებიან იმ რეფორმებს, რომელიც შეიძლება იყოს სიკეთის მომდან, მაგრამ დღესდღეობით ეს არის უბრალოდ ფურცლებზე და ციფრებში გამოხატული სხვა ქვეყნების მიერ მიღებული ეკონომიკური მოგება. გასაგებია. არგით, მოდი გადავიდეთ მეორე თემაზე, მეორე თემა პრინციპში. ბატონო ეფხე შეიძლება რომ ტურიზმის ეს ჩავა მას ვიზამთ, რა ქვია, დავამატებ რა ესე წეგან გამოგჩა მე. იცით, არის ესეთი დარგი განვითა ქვეყნის ეკონომიკის განვითარების, აი მაგალითად ძალიან ისეთ მაგალითს მოვიყვანე ხა, სუვენირების წარმოება რა, რომელიც მე ხა დღეს ისეთ მაგალითს ავაზდი, რომ ქართული სუვენირს ეწერა Made in China, ანუ ქართული სუვენირიც კი არის დამზადებული იმაში რა, ჩინეთში რა. ერთ-ერთ ხა არ მინდა ვთქვა, ნუ ერთ-ერთი სუვენირიც ეწერა, ანუ აქ მე რა თემაზე მაქვს, აი რაზე მაქვს საუბარი რა. იგივე საპარტნიორო ფონდი, იგივე სახელმწიფო, ამ კუთხითაც არის სამუშაო რა, პრიორიტეტული. აი ეს უნდა იქნას მიჩნეული პრიორიტეტულ დარგად და ამ სფეროშიც არის გარკვეული ინვესტიცია გასაკეთებელი რა.
სვათაშორის პროფესიული განათლების საფეხურზე რამოდენიმე პროფესიული კოლეჯია, სადაც ამ ხელობის დაუფლება სრულად უფასოდ არის შესაძლებელი. უბრალოდ ამაზე არ არის ცნობადობა, ხო? დღეს ჩვენი მთავრობა მოიკოჭლებს, ესე ვთქვათ, PR მენეჯმენტში. ჩვენ არ გვაქვს საზოგადოებასთან სწორი კომუნიკაცია. ეს პროფესიები არის უფასო, ვერ ხსება და მოდი ესე ვთქვათ, ყოფილი პატიმრები, სოციალურად დაუცველები, ადამიანები, რომელსაც ჭირდებათ სოციალური რეალიზაცია, ამის შესახებ ვერც კი იგებენ. არადა ძალიან მარტივად 6 თვის განმავლობაში შეუძლია ისწავლონ ხელობა, რომელიც მათ მოუტანთ ყოველდღიურ შემოსავალს. თავისთავად ცხადია. და პლუს მოიტანს ქვეყნის ეკონომიკისთვის გარკვეული იქნება, შეღავათი იქნება, რომ ის წარმოება, ის ადგილობრივი წარმოება განვითარდება, რომელიცაც შემოსავალი ექნება და რაღაც სეგმენტი დასაქმდება. მე არ ვიძახი ხო დიდი სეგმენტი, მაგრამ რაღაც პატარა სეგმენტი, ჩვენთვის ის პატარა სეგმენტი დიდენო ცირერიცხოვანია. ცირერიცხოვანია და ის პატარა სეგმენტი დასაქმდება და უცხოეთ და რატომ უნდა შემოვიტანოთ ქართული ესე არის სიმბოლიკა ან რაღაც იგივე რა ქვია დროშა ან რაღაცა იქნება, როცა შეგვიძლია ადგილობრივად აქ ალბათ უცხოეთში უფრო იაფიჭდება ეს. ხო, თავისთავად ცხადია, მაგი არის მიზეზი რა, თავი მე სხვა მიზეზს ვერ ვხედავ და არის სამწუხაროდ რეალობაა, რომ გადასახადების თვირთით უახლოვდებით მოსაკრებლების და სხვა კუთხით, თორე სხვა დამრჩენი ცოტა. კარგი ბატონო, გადავიდეთ მეორე თემაზე. დღეს 4 მნიშვნელოვანი ჩვენი ეკონომიკური დაიჯესტი, კვირის მნიშვნელოვანი თემები გვაქვს აღებული და რომ ჩავედიოთ თუში, ტაქსისტების რეგულაცია 2018 წლიდან როგორც მოგიხსენებათ დაიწყო. პრინციპში უხეშები გათვლებით დაახლოებით თბილისში 40,000 ტაქსი არის. ბოლო პერიოდში ეს რეგულაციის მიღების შემდეგ გამოსვლები ტაქსისტების უკმაყოფილო აქციები მომრავლდა და ისინი მოითხოვენ, რომ ტაქსების თეთრად გადაღება, ტექ ინსპექტირება წელიწადში ორჯერ, გადასვლა მარჯვენა საჭიანის ტაქსების აკრძალვა, ხომ არ გადავდოთ რაღაცა პერიოდით, ან ცოტა შევამსუბუქოთ, რადგან თვლიან, რომ მათ შემოსავალს მნიშვნელოვან პრობლემას შეუქმნის, სერიოზულ პრობლემას შეუქმნის, მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან თვითდასაქმებელთა რაოდენობა 60%-ია დაახლოებით. და ეხლა კითხვა, როგორ ფიქრობთ, უნდა დარეგულირდეს თუ არა ტაქსისტები დღეს ან როდესმე და გამოიწვიოს თუ არა ეს რეგულაცია უმუშევრობის ზრდას, ან გამოიწვია თუ არა უმუშევრობა? ბატონო ირაკლი, ისევ თქვენთან. კი ბატონო, ველოდი ამ კითხვას დამისვამდით. მე ჩემი შეხედულება ცნობილია, რომ ცოტა მემარცხენეობისკენ ვიდივარ ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში ავდგები და სახელმწიფოს დავიცავ, რატომ? როგორც ბატონმა მერმა განაცხადა კახიკალაძე, მათ გადაეცემათ ყველა საჭირო ხარჯისთვის ვაუჩერი. ეს იქნება გადაღება, ეს იქნება მანქანის ქინწმენდა თუ სხვა დანარჩი. ეხლა რაც შეეხება მომსახურებას, ხო, აქ გასაგებია, რომ გაძვირდება მომსახურება, ამაზე უკმაყოფილებელია, მაგრამ მეორე მხრიდან ჩვენ ვიღებთ მგზავრის უფლებებს. ჩვენ, როდესაც ვირჩევთ გადამზით, ესე ვთქვა, და სატრანსპორტო ექსპედიციის ხელშეკრულება ვსდებ, მე მინდა, რომ უსაფრთხოდ ვიმგზავრო. არ შეიძლება დავუშვათ ერთი ადამიანის ინტერესი კონკრეტულის, რომელიც დღეში შეიძლება მოემსახუროს 20 სხვადასხვა საქართველოს და უცხოეთის მოქალაქეს, დავაყენოთ საფრთხის ქვეშ, ხო? გამომდინარე იქიდან, რომ მოდით ესე ავიღოთ, კვალიფიციურმა ტაქსის კომპანიებმა იქნებოდა ეს Yandex-ი, Maxim-ი, Uber-ი და სხვა დანარჩენი, ხა რეკლამაში როარ ჩამოგვერთვას, ყველა საქმეს გარკვეული ტარიფიკაცია. კონკურენცია მათ ბაზრიდან მაინც განდევნიდა. იმიტომ რომ მათ აქვს მოწესრიგებული მანქანები, უკეთესი მომსახურება, რასაც ან მომხარებლების კუთხიდან, ხო, არ არის დასრული ეს მანქანები და ფასიც იგივეა. გამომდინარე აქედან მე ვთვლი, რომ მე ამ გარკვეულ წილად შეეცა და ამ ტაქსისტებისთვისაც მეცა მეორე შანსი, იგივე მქინწმენდის ვაუჩერებით, გადაღებით, მანქანის ტექნიკური დათვალებით. როდესაც ის იქნება ლიცენზირებული ტაქსი, მე უკვე არავირჩევ Uber-ი გამოვიძახო თუ გამვლელი ქართველი ადამიანი, რომელიც ოჯახს არჩევს, ხო, შეიძლება მეტიც. როდესაც ვიცი, რომ აქაც იგივე სერვისი მივიცე, მე დაველოდები დავუშვათ იმ ტაქსის კომპანია იქნება ეს თუ კერძო გადამზიც, რომელიც ქართველი იქნება, მაგრამ ვიცი, რომ ხარ უნდა დაუჭიროთ ჩემს ესე ვთქვათ ადგილობრივ წარმოებელს, მაგრამ თუ მე უნდა ავირჩიო და ჩემი არჩევანი როგორც გზავრის იქნება გამართული ავტომობილი სისუფთავით თუ გაუმართავი, რა თქმა უნდა კონკურენცია მათ შეჭამს. გასაგებია მათი აღელვება სიახლეების მიმართ ცოტა შიში, მაგრამ ჩვენ იქიდანაც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ მივდივართ ნელ-ნელა ევროპისკენ, ეს იყო ჩვენი მოთხოვნა, ჩვენი გეზი
და შესაძლებელი იყო რომ ეს ტაქსის ძღოლებიდან არ დაწყებულიყო, მაგრამ ნუ ამასაც ვერ გავიქცეთ. ყველაზე მარტივი მოსაგვარებელი ალბათ ერთი პატარა ბრძანებულები და დადგენილებით იყო ეს პრობლემა და ამიტომ მერია მაქიდან დაიწყო. შესაძლებელი იყო ამის მეტი ესე ვთქვათ დეტალურად მეტი უკეთესი და რბილი პირობებით განხორციელება, მაგრამ ეს გარდაუვალი ჩემს. ასე გიწია. მაგრამ ჩვენ გვახსოვს ბატონო ირაკლი წინა პერიოდი, როცა იყო ტეხას მოტრები, იყო სხვა რეგულაციები. იქ იყო მოიხსენებათ, მოკლედ ფულის შეთავაზებები, კორუფცია, კორუფციის მეცანგებები ბატონო. ძალიან დიდი ვისაც ნახე. ჩვენ შეიძლება 20-30-ის გეგმები ყველაფერი შევასრულოთ, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში დიდი ეკონომიკური სიდუხჭირე, კორუფციის ნიშნები ვერსად ვერ აღვივა. ამას უკვე როგორც იურისტი გეუბნებით, ხო, სადაც არის შეთავაზება, ეგ ყოველთვის იქნება მოთხოვნა. აუცილებლად. გამომდინარე აქედან, ეხლა ჩვენ თუ იმის შიშით, რომ კორუფციამ შეიძლება რამე არასწორად წაიყვანოს, ამის გამო რეფორმას ხელი არ უნდა შეუშალოთ. კორუმპირებული პირებს უნდა მიხედოს საქართველოს პროკურატურამ და შესაბამისმა უწყებებმა და უნდა დაესაჯოს სამაგალითოდ, ეხლა თლად ჩინეთივით არა ბიძას რო აღჭობს ადამიანი, მაგრამ კორუფცია ეს ყველაზე ნაკლები საშიშროება ტექდათვალერების კუთხით, იმიტომ რომ ამასაც პოლიტიკური ნება უნდა. ერთი ბრძანებულება ზემოდან რომ არ დაიშვას ესეთი ფაქტები და საკმარისია. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს რომ ჰქონდა წარმატებული წლები კორუფციასთან ბრძოლის და თუ ეს დღეს კიდევ პრობლემა, შესაძლებელია მაგალითების გაანალიზება, გადახედვა შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურის ერთობლივი მუშაობის გამოსწორება და კორუფციის ნიშნების აღმოფხვრა. კი ბატონო, მოდი დაველოდოთ რა ეფექტი ექნება, ეკონომიკური ეფექტი ექნება ამას. და შემდეგ უკეთესად ალბათ ერთი წლის თავზე. კი ბატონო. ეცოდინება. აგი იქნება თუ მთავრობა გარკვეული რეგულაციის შემდეგ გარკვეულ კვლევას გააკეთებს. ესე თქვა. და შესაბამის დასმას დადებს. მაგრამ სხვა შორის თქვა მერის თანამშრომელმა ამის შესახებ. არა, თქვა ამის შესახებ, რომ ყოველი რეგულაციის შემდგომ ჩვენ ვნერგავთ ესე ტრადიციას, რომ 3-6 თვის თავზე გავაკეთებთ შეფასებას და შეიძლება რაიმე შერბილდეს, ან შეიცვალოს. ესეც არ უარყვეათ, იმედია რომ ეს არ იყო მხოლოდ პოლიტიკური ტექსტი და ამასაც ნახავთ საზოგადოება. მე თუ შეიძლება ტაქსის თემაზე უნდა ჩავერთო, ტურიზმის თემაზე ძალიან მომულია ეხა ეს თემა რა და გეტყვით რატომ არის აქ რაშია საქმე და რაში არის ის მარცვალი, რომელსაც ეხა მე ვიტყვი და რატო არის აუცილებელი რომ ეს რეგულაციები იყოს შემოღებული. აი პირველი რომ ჩამოდის ადამიანი, უცხო ადამიანი ჩამოდის ქვეყანაში ვიზიტით, ხო, პირველად არის და სავიზიტო ბარათი არის ნებისმიერ ქვეყანაში მისი მომსახურების სფერო და პირველი საჯდება, ხო, პირველი გამოვიდა აეროპორტიდან ან პორტიდან გამოდა და პირველი ჯდება ტაქსში და მიდის სასტუმროში ან ჰოსტელში ასე. ეხლა როგორ გგონიათ თქვენო პირველი შტაბეშტილებიდან გამომდინარე, ეხა ის რო ჭუჭყიანია, იქ რო სულ რაღაცა ის არის იმას იმის შტაბეშტილების, ანუ ის როგორი მოქმედებს შემდეგ მის მოწონებაზე ქვეყნის, ხო, კი რაც არ უნდა მე ბევრი რაღაცა კარგი ნახოს იმ პირველ შტაბეშტილებას არ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შეხედავს სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი ვიდეო ვრცელდება, როდესაც ეშმაკი ჩვენი ოკუპანტი ქვეყნის ტურისტები, ტაქსისტებს ასაუბრებენ მათი გააჭირვებიდან გამომდინარე და შემდეგ ეს თქვა საქართველოს ანტირეკლამას აკეთებს. აგ ზუსტად ბატონო ირაკლი, აი ზუსტად ამ აქ სიტუაციიდან გამომდინარე ვიძახი რა. ტურიზმის ბარათი, სამ ქვეყნის საერთეთი სავიზიტო ბარათი უნდა იყოს მოწესრიგებული ტაქსი. ესე იგი თუ ტაქსის ბოდიშიც და წუჭიანია, ის არის რა ქვია, გაუმართავია, იქ მუხრუჭი არ მუშაობს, იქ რაღაცა ეს ხო ყველაფერი აისახება მსგავზე, ხო, ეს აისახება მსგავრობის უსაფრთხოებაზე. ეს პირველი აისახება ქვეყნის სახეზე. ეს პირველი ჩავადა იყოს იქო, კი, აი ქვეყანა რაღაც, მაგრამ ეს არის საში და მე აი ძალიან ცუდი ტენდენციაა კიდე ისო ძალიან ბევრი უკვე არის ესეთი ფაქტები, სხვათაშორის სოციალურ ქსელშიც გავცდა რომ არის მოტყუება, რომ უცხოებს ჩამოდის იმანენა, კარგად არის კომუნიკაციაში და ატყულებენ ფასში, ატყულებენ მაშინ გადახდის პირობებში, ატყულებენ გზის ტარიფზე და როცა იქნება მოწესრიგებული, ექნება მას იტყვენ რიცხველია თუ რაც არის, როგორც აქვს ფილმები და როგორც არის ცივილიზებულად, ხო? რომ არ მოხდება, ხო, ის ანუ მაქსიმალურად
ტურიზმის და მგზავრებს იქნება დაცული როგორც უსაფრთხო მგზავრობით, ასევე იმ ეკონომიკური იმითი გადახდის, ეწოდინება რა უნდა გადაიხადოს. ანუ და სწორედ უნდა გადაიხადოს. ქვითარ ეხა იმ დღეს ეხა შემთხვევა იყო, არ შემიძლია რომ არ აღნიშნო რა, ჩამოვიდა ერთ-ერთი ტურისტი უცხოელი, კიდო კარგი იმან იმასაკნა რაღაცა ჩეკი გამოართო ერთ-ერთმა ძალიან მეტი თანხა და მიცა რაღაც ფარატინა ქაღალდზე დაწერილი ჩეკი რა. არ გაახმაურდა რა, ესა რა ქვია, ეს კი გადავჭით რომ სოციალურში არ დაიდო, თორე იყო ძალიან ისეთი სოლიდური სტუმარი იყო და ეს შეიძლებოდა რომ და ბლოკო კომპანია ბოდიში მოუხადა, ნუ თანხას დაუბრუნა რაღაცა, ნუ იყო ესეთი შემთხვევა, მე მოვესწარი ხა ამ შემთხვევას და ამიტომ აღნიშნავ კიდევ ერთხელ რომ აუცილებელია ეს რეგულაციები, აი მივესალმები და ეს ფერო უნდა მოწესრიგდეს რა. არ არის მოწესრიგებული ნამდვილად ჩვენ ქვეყანაში, მე არ ვიძახი მარტო ჩვენ ქალაქში, ყველა ქალაქში ეს ფერო არის მისახედი. პრინციპში მე ხა ჩემი ორი სიტყვას მას დავამატებ. თუ ჩვენ თავისუფალ ბაზარს ვაშენებთ და გვინდა კაპიტალისტური წყობილება, მაშინ რეგულაციები რომელ ქვეყანაში, რეგულაციები რომელ ქვეყანაში გამოიყო დადებითი შედეგი, მაგ მაგალითზე შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ, ხო? ამერიკაში გადაწყვეტილება. კი, არის, მაგრამ შესაბამისად როგორც იძახიან ამერიკელები, ეს არის მოხრუჭი და თვითონ ტრამპიც კი რომელიც მოდით გავმოვიდოთ, რეგულაცია რომელიც აფერხებს ეკონომიკურ ზრდას და რეგულაცია რომელიც არის სავალდებულო. მინიმალური სტანდარტი ყველა სფეროს, ყველა ინდუსტრიას ჭირდება. ხა ჩვენ რომ მივცეთ საშუალება კვების მრეწველობას თავისუფალ ბაზრისთვის აწარმოოს ისეთი პროდუქცია როგორიც მასურს, საკონტროლო შესყიდვის კადრები ყველა ვიცით, ხო, რესტორნები რასაც ჩადიან და როგორ საკვებს აწვდიან, გინდა ჩვენ და გინდა ტურისტებს. მინიმალური სტანდარტი უნდა არსებობდეს თამაშის წესი, თორე დანარჩენ ხა ტარიფის განსაზღვრა ჩვენ ვერავის ვერ დავაძალებთ, მე შეიძლება ეს კლასის მერსედესით მინდოდეს მომსახურება და გადავიხადო 100 ლარი ერთ კილომეტრში და ვიღაცას უნდადოს ეკონომ კლასი, ეს ბაზარმა თვითონ უნდა დაარეგულიროს. მაგრამ ის რომ ავტომობილი აუცილებლად უნდა იყოს გამართული და უსაფრთხო ჩემთვის როგორც ზარმთვის, ეს ალბათ. ეხა მეორე თემა არის, მე დავუშვათ დავინახე ტაქსი, რომელიც არ არის გამართული ტაქსი ეთყობა, ხო? მაშინ მე არ ჩავჭეკი. ვიცი, ხამე ბევრიშდება და ხამე და შეატყობთ. ეხა გამართულია თუ არა? ეხა მე მაგარია, მე მომსვლია, ესეც შენ ხარ თვალის პრობლემა მაქვს და მართლაც აი ღამეში. ხამე როგორ უნდა შეატყობთ? ბატონო, ეხა გამართული არის თუ არა? ვერატყობ. თუ ძღოს როგორ შეატყობთ იმის, ეს არის რა ქვია, არის ნასომდგომარეობაში ან არკომიტეტების დროის ქვეშ, თუ ვერ მაგასაც ვერატყობთ და ვაი, ეს საკე კი ბატონო. დიახ, ისმეთ ზარიანის ისი. გამართული არის თუ არა? თუ ზოს ზოში ატყობთ ისი ზარი და მე არ ასოცო. ხა საგებია. კი ბატონო, ეს ბატონო ნიკოლოს, თქვენთან ესეთი შეკითხვით, რა არის არსებული პრობლემის მოგვარების მოგვარებიდან გამოსავალი? თუ ამას პრობლემა თქვენ მიიჩნევთ, ჩემი ორი რესპონდენტი ამ პრობლემას ამ ტაქსებთან დაკავშირებით რეგულაციას გულისხმობ, რომ რაც გააზრდა ტაქსი შესაბამისად ბუნებრივ გამითარებას ამმართულებით შეიძლება შეუშალოს. არის ქვეყნები, სადაც რეგულაციაში იდება ასეთი რაღაც, რომ ტაქსის ძღოლი ყოველდღიას ვალდებულია სანამ გავა სამუშაოზე გაიაროს პროფილაქტიკაში შემოწმება ყოველ დღე, ნუ ქვემოდან და რა თქმა უნდა იქვე ალკოჰოლზე ყოველ დღიურად ხდება. ჩვენთანაც არ იქნება ურიგო, თუ დავთვათ კვირაში ერთხელ მაინც მიმაგრებული იქნება რომელიმე პროლიგებში რო არის დილა ხა იმდენი პროფილაქტიკა ავტო ტექტა და თვალების სადგური არა საჯო ნებისმიერი ავტო შემგეთებელი საწარმოში რომელსაც აქვს თავისი ბეჭედი, თავისი რა ვიცი, საითკოცი, შეუძლიათ გაიაროთ აი სავალი ნაწილების, თუნდაც შემოწმება რამე არ იყოს მოშვეული, რამე არსებობდეს და აქვე უნდა იყოს რეგულაციაში, რომ გაიარონ ალკოჰოლზე იქვე და დაიდოს. აი ეს იქნება დამატებით რეგულაციისთვის, მეფე, აი ეს უფრო რეგულაციის კუთხეა. და ასევე დავამატებთ მე მაინც ხა მერიამ შესაძლოა ამ რეგულაციებისთვის ასეთი რამე თქვა, რომ ჩვენო დავამზადებთ ტაქსის მაჩვენებლებსო 357000 ლარი გამოყოს ამ და ამას უფასოდ გადავცევ ტაქსის ძღოლებს. ხა მე მაინტერესებს მერიას არ შეეძლო აი ეს მაჩვენებლები თუ რასაც ეძახიან
გამოცხადებინა ტენდერი და დაახლოებით 7 ვალარი დაჯდებოდა მისი გაკეთება, ხო? და შემდეგ არც და შენ ფიქრობ ზვირი დაჯდა. არა, ზვირი დაჯდა კი არა, რატომ უნდა ჩართული იყო მერია ამ ტაქსების ცოტა 357 და შეეძლო სხვა რამე, თუნდაც სოციალური პროექტი გაეკეთებიათ, რომელიმე თუნდაც შეზღუდული უნარის ბავშვებისთვის რაღაც კაი გაეკეთებინათ. და დაეფინანსებინათ ან რაიცი გარკვეული კატეგორია, ან ადგილები მოეწესრიგებინათ იგივე ამ ტაქსებით, სადგომი რაღაცები, ან მიწისქვეშა ერთი მაინც გაეკეთებინათ. აი რა ვალდებულება იყოს მერიის მხრიდან ახლა ამის თავისთავზე აღება თითოსა და ტაქსის მძღოლს ახლა სადაც წელიწადში ერთი ან 100 ლარს თუ რაღაც ლიცენზიისთვის და 7 ლარი და 8 ლარის გადახდა არ შეეძლო ეს რომელი ვინც მოიგებდა ამ ტენდერს, მოდ მუნდავალია რა მერიის ეს ინიციატივა, რომ კითხონ კერძო ბიზნესში არ ერევიან, რომ კითხონ იმას არაკეთებენ, არა და აქ ცალსახადზე ჩემი აზრით, კიდევ თათვალეთ სუბიექტური აზრი, ჩანს რაღაც ინტერესი, რომელი რაღაც კომპანიას იქ შემდეგ რაღაცები მოხდეს, ნუ სხვას ვერ დავარქვევ ახლა. რატომ მოიფიქრა მერიას შეეძლო აი ესეთი ფორმის უნდა იყოს, თადო მაკეტი და გამოეცხადებინა შემდეგ ტენდერი და ეს ჩულები გაკეთებოდა. მეტი ამ ეტაპზე სხვა შენიშვნები ამ რეგულაციების დაკავშირებით არ მაქვს. კარგით, პრინციპში დავველოდოთ, ალბათ კვლევას გააკეთებენ ამასთან დაკავშირებით, რამდენი ოჯახი დაზარალ და რა ეკონომიკური, ანუ საბოლოო ჯამში რა ეკონომიკური ეფექტი იქონია ამ ყველაფერმა. ალბათ აქციებს რაღაცა დროებითი შეღავათი შეიძლება ქონდეს, ხო, რომელსაც ტაქსის შოფერები ძოლები აწყობენ. და შეიძლება ჩვენს მესამე თემას ძალიან მნიშვნელოვანი გახდება მოკლე პერიოდში, იმიტომ რომ სოფლიო ბაზარზე ნავთობპროდუქტებზე ფასები გაიზარდა. მოახდენს თუ არა საწვავის ფაზზე საქართველოსში გავლენას, ამას ძალიან მალე ვიხილავ ჩვენ. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის განცხადებით ნავთობის ფასი ლონდონის სანაფთობო ბირჟაზე გაზრდილია საშუალო 14.4 დოლარით ბარელზე, რომელიც 25%-ით დღეისათვის შეადგენს 71 და 73 დოლარს ბარელზე. რაც შეეხება სადაც ჩვენ ვყიდულობთ საერთაშორისო პლატზე, ეს გახლავთ S&P Global პლატზი, ამის მიხედვით ხორციელდება საქართველოს საწვავის იმპორტი, ის ნავთობის ფასების დისპარალელურად იზრდება, კერძოდ ბენზინის ფასი წლის დასაწყისში გაზრდილი არის დაახლოებით 214.75 დოლარით, ანუ 45.4%-ით, 698 დოლარი შეადგინა ტონაზე, ხოლო დიზელის ფასი გაზრდილია დაახლოებით 114.5 დოლარით ტონაზე, ანუ 22.6%-ით და შეადგინა 620.50 დოლარი ტონაზე. ეხლა ბატონ ნიკოლოსთან გადავალ შეკითხვით. ბატონ ნიკოლო, მსოფლიო ბაზარზე როგორც ხედავთ ფასები იზრდება, ასევე ლარის კურსი დოლართან მიმართებაში გასვლით კურსი გაიზარდა 67-დან 79-მდე და პრინციპში დღეს უფრო მეტი 79-90 იყო. როგორ აისახება ეს პრობლემები საქართველოს ნავთობის ბაზარზე, გაზრდება თუ არა საწვავი საქართველოში? ბატონ ნიკოლოს, იახ, მოგახსენებთ, ცოტ ნავთობის ფასების სრულება ძალიან სხვა ფაქტორთან არის დამოკიდებული. ბატონ ნიკოლოს, ზარი არის 5 მინუტი და შემდეგ გავაგრძელოთ. გოდიშიხთ. ისო ხაროზია. სხვადასხვა ფაქტორებზეა დამოკიდებული. ახლა რამოდენიმე დღის უკან, ორი დღის უკან იყო გამოქვეყნდა ამერიკიდან მონაცემები, სადაც ნავთობის მარაგები იყო გაზრდილი მოპოვება. ანუ წესით ამას უნდა მოყოლო და ნავთობზე ფასების დაცემა, მაგრამ ეს ასე არ მოხდა, ფასები წავიდა ზემოთ. ახლა ის თქმა მინდა, ხო, ვინც არის გამოცდილი ანალიტიკოსები, ხო, ჩვენ ვიცით, ასან დაგაჟა, ამ წუთში დღეის მდგომარეობით ნავთობის ფასი თუ როგორ იქნება მსოფლიოში, ძალიან ძლიერად დამოკიდებული იმ ფაქტორზე, რასაც ქვია ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო შეთანხმება, რომ უნდა დამთავრდეს. მთელი მსოფლიო აი ამას უყურებს ახლა, როგორ იქნება ნავთობი. ამ წუთში ეს განსაზღვრავს. არის მომენტები მარაგები განსაზღვრავს, არის მომენტები ოპეკის განცხადება განსაზღვრავს, არის მომენტები იქ ახლო ამ სადაჭი და ბომბების ჩამოვარდნა განსაზღვრავს, ამ წუთში აი ეს განსაზღვრავს. პირველად ჩვენმა სამსახურმა გააკეთა ნოემბრის საერთაშორისო კვლევებისა და პროგნოზირების ცენტრს გააკეთა ნოემბერში, შარშან ნოემბერში ანალიტიკა. დიახ, გისმენთ. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ისიც
მე მაინტერესებს სტატია დავითის ასპენიაცის თომის სტატია იყო ინტერვიუ რომელიც გაიცი აღმოსულს და თითქოს ვალუტის კურსის თაობაზე აღწევს ხოლმე შედეგებს ანუ დოლართან მიმართებაში ლარის კურსთან წეს რომ 13-15-ში მეცოდინება აპრილის წეშიო დაახლოებით რა ტრენდი იქნება და რა ტენდენცია იქნებაო გაიზრდება თუ არა დოლარის კურსიო და თუ შეიძლება ამ თემაზე ერთი კითხვა და მეორე იურიდიული კითხვა მაქსეთი იურისტთან დაკავშირებით ესე იგი თუ ყადაღადებს სახლს ბინას შეიძლება თუ არა გადაფორმდეს ოჯახის ერთი წევრიდან მეორე წევრზე ის ნაწილი ფართისა რაც თქვათ ერთ წევრზეა გაფორმებული. ანუ ნახევარი ნახევარზე შეიძლება თუ არა ბანკს ყადაღის დადების შემთხვევაში როცა ყადაღა აქვს დადებული ბანკიდან მაინც მოხდეს ეს გადაფორმება. მეტი არა პრინციპში დღევანდელ თემებს არ ეხება ეს საკითხები მაგრამ რაღაცა თქვენთან იყო ალბათ ჩემთან იყო საკითხი და მეორე საკითხი ვინ განსაკუთრებული რეგლიკი და ახლა მე ვამბობდი ნავთობის ფასი ამწუჩა ჩინეთთან მიმართება როგორ დამთავრდება აი ეს მოლაპარაკება დამთავრდება კარგად ნავთობის ფასი დაიწევს და ბლა დამთავრდება მოხდება ცოტა-ცოტა ამწუჩი ჩვენ ზუსტად 5 დღის უკან მივეცით რეზონანს გაზეთ რეზონანს ექსკლუზიური ინტერვიუ ნავთობის ფასთან დაკავშირებით თვითონ ნავთობის ფასი $72 ბარელზე ამას არ უნდა გადაცდეს 15 აპრილამდე. Ну, სადღაც 20 აპრილი და ჯერჯერობით მართლაც 100 არის. ო ვერ ცდება, ალბათ ჩამო ეთამაშება ამ ნიშნულს, ჯერ ვერ დატესტა და ესე მდგომარეობა. ეხლა რაც რესპონდენტმა დასვა შეკითხო ეხლა, ხო, მინდა ვთქვა. ეხლა ისეთი სიტუაცია ბაზარზე 15 აპრილიდან 15 მაისამდე აუცილებლად მოხდება საფონდო ბაზრების კორექცია. ანუ რას ხედავთ ახლა ჩვენ? ამ წუთში მე ვხედავ ასეთ რაღაცას. 10 წლიან ამერიკულ 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე შემოსავლიანობა არის ძალიან დაბალი, ქვემოთ წავიდა ტრენდი და ამ შემთხვევაში ზემოთ წავიდა ტრენდი ფასიანი ქახადების. ანუ ნიანგმა როგორც ხო დააღოფილეს უკვე ნიშნავს იმას, რომ მალე ეს მოხდება ამის დაკეთება, ანუ საფონდო ბაზარი ჩამოგვეშლება და ეს მოხდება აუცილებლად. 15 აპრილიდან 15 მაისამდე დიდხანს არ გატანს ამასთან დაკავშირებით. ეხლა გავითვალისწინოთ ის ფაქტორი, რომ რუსეთთან ძალაში შედის ახალი სანქციები, მე ამ სანქციებიდან გამოყოფ ორს ძირითადად, იქნებ ბევრი სანქციებია, ეს არის რაღაც შეზღუდები რამოდენიმე ბანკებზე, მუქარალო სვიფტიდან გამორთავება, მაგრამ ამას ვერ იზამენ გამორიცხული თემაა, რომ ხარ რუსეთი რო სვიფტიდან გამოვითოს, ჩათვალე რომ სვიფტის თვითონ ამერიკის ამ სისტემამ ხარაგირი გაიკეთა, იმდო ისედაც დაწყებულია ხა ჩინური სისტემები ამუშავდა, რუსული სისტემები ამუშავდა და გადარეცხვის სისტემები, ა თუ ერთ გადაცემას ამას ხო კარგი ხდამ და ათქო და ამუშავდება ეს სისტემები და ფაქტიურად დოლარი გაედიშება სიტუაციაში, ამიტომ ეს არ ამუშავდება, ასევე იქ შეზღუდვები იყო, რომ ამერიკა მოუწოდა, რომ აი რუსეთის სავალო ობლიგაციები არ იყიდო თუ არ გაბედოთო, მაგრამ მოხდა პირიქით, უკვე 100 მილიარდი რუბლის ობლიგაციები იყიდა და 80% ამ ობლიგაციების სასესხო ვალდებულებების შეზღუდული აღმოჩნდა არარესიდენტი კომპანიები და ქვეყნების საერთოდ. ხო და ნუ ანუ რაღაც ეს სანქციები კარგად ვერ მუშაობს. ახლა ის ითქმებოდა თუ კი საბანკო იქ 4 ბანკი იყო, მაგრამ დაამატეს შემდეგ 3 ბანკი, ვეტიბ ბანკიც დაამატეს. ხო, შეიძლება მოხდეს აი ესეთი 75 და უცება ვარდეს რუბლი. ამის ალბათობა არის 30 დაახლოებით პროცენტი. დიდი არ არის ამისა. თუ ეს მოხდა ამ შემთხვევაში, ჩვენ საქართველოში მივიღებთ ოდნავ ლარის დევალვაცია, სადაც 2.72-ის ფარგლებში, მაგრამ მე გადავხედე ახლა ინფრასტრუქტურის სამინისტროს მონაცემებს, საიდანაც ძირითადად იქიდან გამოდის ფული მასა. ზიდად იქნება ველოდების ფულის მასის გაზრდა სამ სამინისტროდან კიდე გამუშავებს ეს სამინისტრო რაღაცას აკეთებს და ერთი თვით გადაიწია სერიოზული ტენდერების გამოსვლა. ცელოტებს ანუ ეს ნიშნავს რომ სადღაც არ ველოდებით 2.71 72-ზეც აი მაისის 10-მდე 15-მდე ამის ცვლებას და კურსის დიცვლებას არ ველოდებით. და ის რომ კურსი 2.70-მდე იქნებოდა აპრილის 15 რიცხვამდე ჩვენ ეს კომერსანტში გავაკეთეთ ამის შესახებ პროგნოზი ერთი თვის უკან და ვთქვით რომ 15
აპრილამდე ჩვენ აი ამ კურს 2.70-ის, 2.72-ის, 2.70-ის ფარგლებში ეს აუცილებლად იჯდება ძირითადად ჩვენი კურსი და აი მას შემდეგ ვიტყვით და ეხლაც დავაკონკრეტებთ, ვამბობთ იმას, რომ 15 მაისამდე არ ველოდებით ლარის თამე ისე გაუფასურებას, ამას ხელს უწყობს ის რომ თვითონ ეროვნული ბანკი საკმაოდ ყიდულობს დოლარს რეზერვების შესავსებად, რასაც აღებული აქვს აკლია კიდე და ივსები რეზერვებს, რომლებიც რა თქმა უნდა გამოიყენება შემდეგ ქვეყნის სტაბილურობის შენარჩუნებლად. ხა იმას ჩვენ არ ამდაგვიბუნებს, მაგრამ რაღაც სტაბილიზაციის მაჩვენებელია. ავიზი გამიუმჯობეს ეს მაჩვენებელი ორი ბეზე გავაკეთეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ საინვესტიციო აი თვითონ მეტი უნდა ჩამოვიდეს უცხოური ინვესტიციები და საერთო პოლიტიკას თუ გადახედავთ, კარგად ხვდებით, რომ ფინანსები პირდაპირ დამოკიდებულია პოლიტიკურ მიმართულებებს და რა ხდება შავ ზღვაში, ხედავთ აგერელი ნატოს გემებია, ეს გამიუმჯობეს ეს აი ეს მაჩვენებელი სარეიტინგო კომპანიამ ფიჩმა და ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს იგივე ამერიკის მხრიდან დასავლეთის მხრიდან ამ კუთხით ხანდაჭერა, რომ რაღაც უცოდა გამოუმჯობეს ეს ამ ქვეყანაში ამ კუთხით რა. ამ იმაზე ვარ პლატფორმაზე, თუ რამე უბედურება არ მოხდა შავ ზღვაზე, კარგად მოგესწრებათ ეს ახლანდელი 5 საათის ინფორმაცია მაქვს, რომ რუსეთმა დაიმუქრა, რომ თუ იქ მე არ შემეკითხები, რა გემებს შემოიყვან ახლა და თუ კი შემოხვალ იმაში ქერჩის აკვატორიაში, პირდაპირ თქვა, რომ მე გემებს დავძირავ, ეს არის 5 საათის ინფორმაცია, უკვე გააჟღერეს და ну, а ведь я метва шестлевс киде. ну, а ха шестлевс а шестлевс метва лоплас, а мне мохтес. а мне мохтес чавтвалот, რომ კურსიც ცოტა კერა კარგად შეიცვლება, ну, ინვესტორი გაიქცევა. ხო, მაგრამ ის რა თქმა უნდა, ჩვენ მოხარ. ხო, მაგრამ ეს ნოთქვა, ეს ნოთქვა, თო, რაში ამ კუთხეში ეს ფაქტორი, პოლიტიკური ფაქტორი და არის კურსზე ძალიან დიდად მოქმედებს, ვიდრე ეკონომიკური ფაქტორები. და ამიტომ ეს მე ვალდებული ვიყავ და მეთქვა, რომ თუ რამე მეთან უკრას მოხდა, ძალიან ესე იგი ისეთი პროცესები იქნება. რა თქმა უნდა, შეუცვლელი პროცესები შეიძლება. ბატონო ირაკლი, ანალოგიური შეკითხვით თქვენთან გამოვარ, გადმოვარ სოფლიო ბაზარზე, იზრდება ნავთობპროდუქტების ფასი, ბენზინის ფასი, საიდან ჩვენ შემოგვაქვს და ასევე კურსიც იზრდება და შესაბამისად იმპორტირებულ საქონელზე ალბათ უნდა გამეზარდოს თუ და ამ მიმართულებით როგორი ბაზარი გვაქვს ორიონდეს სიტყვითაც რო გითხრათ ა მიყვები თუ არა ტრენდს სოფლიო კი ბატონო მოგახსენებს შემაზრს მე ალბათ მოგახსენებად არაერთი განცხადება და ზოგადად ჩემს ანალიზშიც გამიკეთებია ნეგატიური შეფასება ჩვენი ზოგადად ნავთო კომპანიების ხო ჩვენი ბაზარი მე ავთვლი რომ ზოგადად ემორჩილება სოფლიო ტენდენციას რატო ოპექს თუ გადავხედოთ საიტის ისტორიაში ფასების $109-ის ყოფილა ბარელზე ფასი და მაშინაც არ იყო საქართველოში საწოვე არღი და აღნიშნული ფასები რაც დღეს ვარ. გამომდინარე აქედან მე არ ვთვლი რომ ეს ფასი არის ადეკვატური და რეალური და თუნდაც გაიზარდოს $80-ამდე ფასი, ეს ფასი მაინც არ დაღირდეს ჩვენთან საწოვე. რო გვახსოვს ჩვენის პერიოდი, როდესაც $59 და $51 ითვლებოდა ძალიან მაღალ ფასად, მაშინ გასაგები იყო ჩვენთან რაღიდან ნავთობი $109-ამდე წავიდა, ეს თქვა გალფი მოხდა მესამეჯერ, ხო რამოდენიმე ჯერ იყო ეს თქვა. უნდა ვაღიაროთ, რომ სოფლიო ნავთობექსპორტიორი ქვეყნები მუშაობენ ტრადიციული კარტელის თეორიით. გამომდინარე აქედან ახლა ამ მორევში ჩართული ყველა კომპანია შეეცდება თავისი მოგების მაქსიმიზაციას. და სად არა თუ არა საქართველოს კომპანიები, როდესაც ჩვენ დამოკიდებული ვართ ნავთობპროდუქტებზე, ჯერ კიდევ ესე ვთქვათ, არ დაინერგა ჩვენთან და ბიზნესი არის ოლიგოპოლიური ნავთობის ბიზნესი, ესეც უნდა ვაღიაროთ, არ არის იქ თავისუფლება და ფასწარმოქმნა და ამაზე საუბარი ზედმეტია გამოსული ეკონომიკური მოდელიდან. გამომდინარეთან ეს ალბათ უნდა იყოს გარკვეული სახელმწიფო ხელიც უნდა ჩაიროს. მე ხანდახან პატერნალიზმის მომხრე ვარ, მე კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ ცოტა იმ მემარცხენეობრივი მომენტები განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში როგორც საქართველოა და განვითარებადი ყოველთვის მიყვარს. სახელმწიფომ თუ არ გამოაჩინა თავისი ესე ვთქვა ხისტი ხელი და ჩვენ აი მოჩვენებითაც ამბობთ ხოლმე ხო ბაზრის თავისუფლება და ასე შემდეგ. ჩვენთან ბაზრის თავისუფლება თუ ბას ვანიჭებთ იმ კომპანიებს, რომლებიც ესე ვთქვა სახელმწიფო ბიუჯეტის მაფორმირებელია და ძალიან კარგად ვიცით რომ ნავთობ კომპანიებზე არის უმეტესწილად დამოკიდებული ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტი. რთულია ამ შეთანხმების საუბარი, მით უმეტეს ჩვენ გვაქვს ფაქტი, რომ 50 მილიონით იქნა დაჯარიმებული სამი წამყვანი კომპანია ინსაიდერული გარიგებებისთვის. ნავთობის ბიზნესი ალბათ ისეთივე ბინძურია, როგორც თვითონ ნავთობი.
გამომდინარე იქიდან მთავრობას კარგი გეზია გაღებული ელექტრომობილებზე გადასვლაზე და ზოგადად ალტერნატიული ენერგეტიკის მოყვებაზე და ძალიან კარგი იქნება სხვათაშორის ჩვენ ამბობთ ეკონომიკურ განვითარებას თუ ქვეყანა დაიწყებს ჩადებას თანხების წყლის დამასუფთავებელ ტექნოლოგიებში და ზოგადად ალტერნატიული ენერგიის წყაროების მოყვებაზე. აი აქ ჩვენ შეგვიძლია ძალიან კარგი სიტყვა თქვა, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ძალიან კარგი ტექნიკური პერსონალი, გვყავს ძალიან კარგი მეცნიერები და მათი ესე ვთქვა ინტეგრაცია მსოფლიო ცოდნის ესე ვთქვა მორევში მოგცემს საშუალებას, რომ საქართველოს გახდეს ერთ-ერთი ჰაბი ალტერნატიული ენერგიის წყაროზე. აი მაშინ უკვე შეგძლებთ რომ ნავთობის ბიზნესი მოვაქციოთ ეკონომიკურ. ისა კონკურენციის შენ და თქვენ ამბობთ რომ არცხენ მემაცხენ. მაგრამ ხე მე დავამატები კითხვა იყო გასული. ანუ შეეხება მე ადრეც ვითხავს წინა გადაცემაში ამ შეზავით თუ ნავთობის ფასი საწვავის ფასი ჩვენთან აქ არის კარტელური ფასა პირდაპირ თქო რა. თუკი სახელმწიფო ორგანიზაციებს ალბათ სამინისტროში ნა გასაკეთა სამინისტრო სხვა სამინისტროებს შეუულიათ ამ 6-7 ოპერატორი ასებობს ნავთობის საწვავის შეორდანი. მადგან იყიდოს 40 თეთრი თიაფათ და აგერ ხალხს გაძლობდეთ ბაზარზე. მიტომდეს გავითვალისწინოთ, რომ ახლა არის ინფრასტრუქტურული პროექტი, ძალიან დიდი საწვავი მოხმარება გაგაზრდილია საწვავზე, ხო? თავისუფლად შეიძლება იგივე დიზელის საწვავი შედიოდეს ლარი და 90 ლარი და 80 ფარგლებში. მაგრამ სამწუხაროდ 2 ლარზე დიდ ფასად შედის, ხო? ესენი ზდის ამ ხო. ორი და თითოეულ კიდულობენ ესე. ანუ მე იმის თქვა მინდა რომ მოსახლეობას ჩვენ თითოლიძე გვაქვს 30-50 დმეც ვიხდით, ვიდრე იხდიან სხვა სახელმწიფო სტრუქტურები. ეს არის დასარეგულირებელი. იყო ადრე დააჯარიმა ხადურის სამსახურმა ესა, მაგრამ იხდიან იმ ჯარიმებს მილიონს, მაგრამ ფასი არ დანო. ფასი გარიგებული ეს 7 შემომდაინთო ოპერატორი არიან ეს ქსელები, აი გვაქვს ეს კვირა ვინარჩუნებ დამფას, იმ კვირას ვინარჩუნებ დამფას და აი ესეთი ისა 2-3 თეთრი აქვს ხოლმე დიდი ავდო გასამართ სადგურებში. აი ამას უნდა რაღაცნაირი დარეგულება. თუკი საბაზრო ეკონომიკა ვართ და დაუშვათ არ შეიძლება იქ რამეც ეწოლა, მაშინ კეთილინებას რომელიღაც ფონდმა თუ გვაქვს რაღაც 1-2-3 ავტო გასამართი ან იქირავს რაღაც გააკეთოს და დასვას იქ და გაყიდოს საცალო ფაში ლარი და 90-ში იგივე ბენზინი და ლარი და 80-ში იგივე დიზელი და მაშინ მოხდება ფასები ამ კუთხით მაინც შევიდნენ ამის რეგულაციას მაგრამ აქ რაღაც მოჯადოებული იმას და გვაქვს კარგად გვახსოვს დაპირებები ადრე 2012 წელს შე ლარი გახდება ლარი ვერ გახდება საწვავი გამორიცხულია მაგრამ ლარი და 90-ს არ უნდა ჭამებდეს ეს საწვავი ახლა ამ ქსელში ამაზე ახლა დავთვალოთ აღის შემოტანა გამბაჟება და ამ შემდეგ დაში მიუხედავად რომ აქციზი გაზარდეს კიდე მაინც თავისუფლად ეტევა აი ამ ფასებში რეალურად და კი მე ვბატონ ნიკოლოზ ყველა კომპანიას და წმინებული იყავით რომ ხეჯირებით აქ დაზღვეული აქ და ნაყიდი აქ ისეთ ფასში რომ არა ფასი ჩვენ მაშინ თქვით რომ დეკემბერში დაეცემოდა ეს ფასი. ის ფასი არ მიდის ხეჯირებული ფასი იცით რა და ზრუნულია და მთელი წლის განმავლობაში ანუ ფიუჩერსითა აქვს ნაყიდი და ხაო ახლა კომპანია და დიდი მომას მოცნობებს ოხმარობს ყოველთვის ახლა თუ არ აქვს მაგათი ბრალი ისე მაგრამ ვიცი რომ ასე ნიგერიის ნავთობით გაივსო და ეგეთ შვაზის ესე ვთქვათ ტერორისტული ორგანიზაციები უკვე ნავთობ ბიზნესებში ჩაერთვნენ და შვენერად მედის ესე ვთქვათ გალეგალიზირება ნავთობის კაპიკებში დავაცხადია ხო ანუ მაგას მაგი უნდა მეთქვა ბატონირები რომ ანუ ფასი გაცილებით დაბალ ფასში შემოაქვთ ვიდრე ისევ იგივე ლონდონის ბირჟაზე და იგივე დღეს უკვე ფასებიც ისეთია ფასის ფასებიც არის განსაკუთრებით სასაქონლო ბირჟა არსებობს და შესაძლებელია ხო არა განსაკუთრებით არის წინსრები ფასები ბატონ ლევან თამბაქოს რეგულაციის შედეგებზე ვიდა ისაუბრო და პირველი შეკითხვა თქვენ და ისოთ მანამდე მოკლე მიმოხილვა გავაკეთო ჩვენ მაყურებლებს რომ ბოლო წლებში თამბაქოზე პრინციპში ყველა ჯიბეზე აისახა და იციან მაგრამ მაინც შევახსენებ რომ ბოლო წლებში პრინციპში 2018 წელს კოლოფსიგაეზე აქციზის ფასის განაკვეთი 1.7 ლარით გაიზარდა ხოლო აგვარული გადასახადი კი 10%-ით 10%-დან 30%-ამდე გაიზარდა პრინციპში მე ამ მიმართულებით მინდა კონტრაბანდის თემა წამოვწიო თუ 2017 წლის 2018 წლის სტატისტიკას ნახავთ საბაჟოზე 451 შემთხვევა დაფიქსირდა ხოლო 2019 წლის სამი თვის მონაცემებს თუ შევადერებთ 425 პრინციპში შემთხვევა
ანუ რეგულაცია ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, სწორად გაზარდა სახელმწიფო ფასი, როგორ ფიქრობთ, შეამცირა თუ არა და ამ შემცირების და წევერთა რაოდენობა პრინციპში ფასი გაიზარდა, სწორად თუ არა და შეამცირა თუ არა წევერთა რაოდენობა. ძალიან საინტერესო შეკითხვა ამ თემასთან დაკავშირებით. მე კატეგორიული მომხრე ვარ, აი პირდაპირ ძახი, კატეგორიული მომხრე ვარ ამ რეგულაციების დაწესების, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში კი გასაგებია ეკონომიკური ეფექტი ქვეყანას როგორი ექნება და ეკონომიკური ეფექტის გამო მოსახლეობის ჯიბეს დაეთყო და თამბაქო, მოდით ესე ვთქვათ რა, თამბაქო ეს არ არის პირველადი მოხმარების საგანი. და ყოველ შემთხვევაში ესე ჩემი აზრია ისე რომ არ უნდა იყოს, თამბაქო არის ერთ-ერთი მავნე ჩვევა, რომელიც აქ ადამიანს რა. ეხლა ბევრი მოწინააღმდეგე მყავს მე, მაგრამ მე მაინც მე მინდა რომ აღნიშნო ეს, იმიტომ რომ თამბაქოს მოხმარება ეს არაფერს, ეს არც კალორია არ არის, არც ის არ არის, რა ქვია, სიკეთეს არ მოაქვს ადამიანისთვის და პირიქით ეს არის ჯანმრთელობისთვის მავნებელი, გარემომყოფებისთვის, გარშემომყოფებისთვის, ვინც პასიური წვლილი იმათვისაც მავნებელია და რეგულაცია რომ რაც შეიძლება რომ ფასი გაიზარდა, ამით ის გამოიწვია რომ მოხმარება შემცირდა და წევლების რაოდენობა მე როგორც ვიცი 10% არის შემცირებული შარშანდათან და შარშანდათან შედარებით რა. ერთი მაგალითი აღერა. ხო, ძალიან კარგი რომ ესაა. ძალიან რთული არის პრინციპში დაგეთახოთ, ეს კვლევა არ ვიცი ამენად. არა, კვლევა იყო სახელმწიფოს არაფერი ეკონომიკური ეფექტი ამით არ მოსვლია ამ ფასების გაზდით. ეგეთი კონტრაბანდა გაიზარდა, კონტრაბანდას ვერ გააჩერებ ამ კუთხით, იმიტომ იქ მოგვებიანი სექტორია. მე არ გამომიცხავ რომ ისეთი საქმეებით გამომზეუდოს პირდაპირ, შეიძლება აეროპორტიდან შემოვიდეს თვითონავით, ეხლა კონტრაბანდა სხვა დონეზე. ძალიან მომგებიანი თემა ახლა ეს თემა და იყო ანდრე ცოლა, ანდრე ხდებოდა და ახლა თუ მოხდა არ დაიქცევა ქვეყანა, იტყვიან, მაგრამ ყველა შემთხვევაში საქმეები აღსრულია და ჩვენი საზღვარი ახან უბრალოდ იმეტყვის, რომ ისე კონტროლდება ახლა იგივე ოსებთან მიმართებაში, იგივე ჩრდილოეთ, აი რო კაძვერ გადმოუტანია კონტრაბანდა, ხო? ორი ცხენი რო გადმოიყვანოს და გადმოგიდოს, იმით ოჯახს ატოს, ხელა ფასთა შორის სხვაობა, ხო, ფაქტურად ღირს, ამის ღირს. რა თქმა უნდა, ახლა ხომ ნახეთ, რომ აი ჩავა ზუდიჭა იყინება კონტრაბანდული სიგარეტი, ხო? აი შეგვიძლია ჩავიდეთ და ვიყიდოთ ჩვეულებრივ ვინც ეწევა და ყიდიან დახქვეშ, ხო? სამდარად მოგაფრთხება კონტრაბანდა. ბატონო ირაკლი, ასევე ეფექტებზე მინდა ძალიან ცოტა დრო დაგვჭა, 3 წუთი პრინციპში ეფექტებზე, როგორც ვიცით, ჩვენ მოთხოვნა სიგარეტზე არის არაელასტიური, ანუ ფასი იზრდება, ციდება, მაინც წეველი, მაინც არსებობს და შესაბამისად ის მაინც ეწევა. ანუ რეგულაცია ამ შემთხვევაში თქვენი გადასახედიდან ქონდა აზრი თუ არა? და ვაკოპიტად იმოქმედა თუ არა ეკონომიკა? დავიწყებ ესე. არამწევრი ვარ და ასე რომ ეს პრობლემა ძალიან დიდად რო გითხათ რომ დამაინტერესა არა, მაგრამ მეორე კუთხით მე მომხრე ვარ. რატო? მთელი აჭარის რეგიონი არის, ასე ვთქვათ, მოგეხსენებათ თუთუნის ძალიან კარგი წარმოებელი. აღორძინდება ზოგი. არა, დიდი ხანია უკვე აჭარაში კარგი თუთუნი მოიპოვება ბათუმის ბაზრობებზე, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა სორტის ხულოში, ქედაში, ქანდაში და ასე შემდეგ მოყვანილი თუთუნი. ჩვენ გვაქვს ასევე ქართველი სიგარეტის წარმოებული კომპანიები, პირველი და მათ შორის ძალიან ბევრი, რომელსაც ექსპორტიც კარგად აქვს და არ არის უკვე სავალდებულო თუ ესე ვთქვათ, რთულია მათთვის უცხოეთთან შემოტანილი თუთუნით წარმოება და გაუძვირდათ, ადგილობრივ წარმოებელს შეუწყოს ხელი, ჩავიდნენ იგივე აჭარაში, გაესაუბრონ ფერმერებს, გლეხებს და ადგილობრივი თუთუნით აწარმოონ თავის სიგარეტი. ჩვენმაც მოвихმაროთ, ვისაც ესე ვთქვათ, არ აქვს მარბოლოს იქ რა მარკები კიდე პარლამენტი ხო? პარლამენტის ექსი ლარის ისა, აჭარული კარგი თუთუნი მოწიო ადგილობრივ წარმოებასაც შეუწყობენ ხელს, ჩვენი კომპანიაც გაიზრდება თავის წელსგაზრის ბაზარზე და ასე. ხა მოდით ასე ავიღოთ, ბიზნესი უნდა იყოს სოციალური პასუხისმგებლობის მქონე და მე ესე ვთქვი რომ აი ჩვენთვის მაგალითად მე არ მესმის რატო უნდა არსებობდეს და რატო უნდა იყოს ესეთ კარპირობებში, თუნდაც სათამაშო ბიზნესიც ხო საქართველოში.
ძალიან სტატისტიკას ჩავხედეთ, რომ ვიზიტორთა რაოდენობა გაზრდილია გართობის კუთხით. მე მაპატიეთ, მაგრამ იყოს გარა, მე აგზავას კი არ ვემხრობი ბიზნეს არამედ ახლა ის საგადასახადო წნეხი, რომელიც აწევს მაგალითად ჩვეულებრივი მაღაზიის მეპატრონეს, რომელიც ყიდის მწვანეს და მე მაპატიეთ 500 ლარს იმით უჭერენ, რომ უწერენ, რომ იქ დამჭკარი მწვანელი გადაყარა და ეს ვერანაირად სამართლებრივად ვერ გაამართლა. და მეორე მხრივ მაქვს კაზინო, რომელიც მილიარდობით მოგებაზე გადის და მხოლოდ 5 მილიონს იხდის, ისიც 5 წელიწადში ერთხელ, ცოტა შეუსაბამო არის ქვეყნის პოლიტიკა ამის და მოგვე სიმადლობა ბატონებო, საინტერესო საუბრისთვის, იმედია ჩვენს მაყურებელს მოეწონა, ჩვენი გადაცემა პრინციპში დასრულდა, დასასრულს მივახლობდა, მე შეგახსენოთ ძვირფასო მსმენელებო, მაყურებლებო, ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლავთ. გახდათ ბატონი ირაკლი თედორაძე, ეკონომიკისა და სამართლის საერთაშორისო საბჭოს თავმჯდომარე, ევრაზიული ბიზნეს ალიანსის წარმომადგენელი საქართველოში, ბატონი ლევან ზაალიშვილი, ეკონომიკის დოქტორი პროფესორი, ბატონი ნიკა შენგელია, ეკონომიკის დოქტორი პროფესორი. კიდევ ერთხელ მადლობა მოგზაურობისათვის. ხოლო ეს იყო გადაცემა ეკონომიკური დაიჯესტი, მე კი ვეფხია გიორგაძე ამ გადაცემის წამყვანი. დიდი მადლობა. What are you saying?